მაშასე მეოთხე ფინანსური ბლოკის მოშორება, რისი მეშვეობით შეიძლება მისგან განთავისუფლება. Აი ამაზე ისაუბრებს ეს ბარათი. Რას ხედავთ ამ ბარათზე? Რა მინიშნება თქვენთვის ამ ბარათზე? Რა ემოციას ბადებს ეს ბარათი? Როგორ შეიძლება შენი მეოთხე ფინანსური ბლოკისგან რომ განთავისუფლდე რა მინიშნება არის ამ ბარათში შენთვის დაშიფრული რას გეუბნება შენი ქვეცნობიერი დააპაუზეთ ვიდეო და უპასუხეთ ამ კითხვებს მე კი სიტყვიერ მინიშნებასაც ამოვიღებ აგერ წავიკითხავ ხო ცუდად ჩანს ყველაფერი კარგია და ყველაფერი ალმასი ყველაფერი ქარია და ყველაფერი ნაცარი რა მიშნება მოგცათ ამ ფრაზამ, როგორ შეგიძლიათ მოიშოროთ თქვენი მეოთხე ფინანსური ბლოკი. Მომწერეთ რა აღმოჩენებს გააკეთეთ.